Afganul Jariskas Prangi Samkhadroobis Qvelobistvis Sikvtilit Dasjian, Sasamartlos Gadaqvetlebi da Abdul Sabors Chamoaqchoben, Qvelobo 2012 Tsels Samkhadro Bazaze Moqhta. Afganelma Samkhadrom Prang Jariskaseps Tsetsxli Gaoxsna, Shedegad 4 Madgani Daiqoba 15 Ki Dashavda. Incidentis Gamo Saprangetis Khelisuplebam Afganetan Tavisi Samkhadro Kontingentis Gaqona da Achkara. Prangi Jariskasebi Konflikti Zonas 2013 Tsels Bolomde Datoveben. Solo Damascus to Syria's army as a Damian Bohev, Shoris Deda Kalakis Kuchevsheta, and Magzel Deba, opposition, Rebis Pritzabi, Dambohebulema, Kalakis Nishnal Vaninat Elidaika, Savdolomokmadebi, Damascus Ramdeni, Muban Shir, Dro, Latmim Dinarovs, Kuchevshim Zima Technica Gamus, the Sahlebi Sahurovs, and Mobilizabulebiari and Sniper Rebis. საბრძოლო მოქმედებები უკვე სირიის დედაქალაქის ცენტრალურ ქუჩებში მიმდინარეობს. შეტაკებები გრძელდება ქალაქის სამხრეთ ნაწილში, მიდანის რაიონსა და აეროპორტთან. დაპირისპირებულ მხარეთა სამიზნეში მინარეთებიც მოხვდა. Israelis დაზვერვის ინფორმაციით ბაშარ ასადი დამასკოზე კონტროლს კარგავს. ოპოზიციის მტკიცებით დღეს მიამბოხეებმა საბრძოლო ვერტმფრენი ჩამოაგდეს. სირიის დედაქალაქში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების სამსახველი ვიდეო კადრები სოციალური ქსელებით გავრცელდა, სადაც კარგად ჩანს, როგორ აფეთქებენ მიამბოხეების სამთავრობო ჯარების ტანკებს. დღეს დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იორდანიაში სირიელ დევნილთა ბანაკს ესტუმრა. იორდანიის მთავრობის მონაცემებით ქვეყანას 30,000 ადამიანმა დადო. Terrible to hear the accounts of what has been happening from Shemzarabia Moisminio is historiebi rats am khalks tavs gadaqta chven shevitqit rom shvidobiani mokhalakhebis tina avdek sahaero yerishi ganakhortieles da mdzime iarakhi gamoiqenes es aris asadis rezhimis barbarosulis aktsieli siriashi zaladobis gamo devnilta raudenoba strafat izrdeba სირიაში კონფლიქტის მოგვარების გზებზე სასაუბრო დღეს კოფი ანანი მოსკოვში რუსეთის პრეზიდენტში. თავიდან რომ მხარს უჭერდით თქვენს გეგმას და დღესაც ვემხრობით გაეროს ძალისხმევა სირიაში მშვიდობის აღდგენასთან დაკავშირებით. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რომ პატიოსანი და პროფესიონალი ბრძანდებით და დიდი პოპულარობით სარგებლობთ. მინდა დაგარწმუნოთ რომ ყველაფერს გავაკეთებთ რაც ჩვენზეა დამოკიდებული. ერაყში სირიის ყოფილ ელჩს ეჭვი აქვს რომ ბაშარ ასადი ქიმიური იარაღს ფობს და გამოვალ სიტუაციაში მის გამოყენებას არ გამორიცხავს. თვითმფრინავებში, საკვებში, საკერავი ნემსები იპოვეს. შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიურო და ჰოლანდიის სამხედრო პოლიცია ავიაკომპანია დელტას 4 თვითმფრინავში მომხდარ ინციდენტს იძიებს. ამსტერდამი, მინიაპოლისი, სიეტლისა და ატლანტის რეისებზე სენდვიჩებში ლითონის ნივთები აღმოჩნდა, რის გამოც ერთ-ერთი მგზავრი ბორტზე შეუძლოდ გახდა მომხდართან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. Well, we have heard that. Ამ ფაქტს ძალიან სერიოზულად ვეკიდებით და გამოძიებას ვატარებთ. ინფორმაცია გავცვალეთ შეერთებული შტატების მხარესთან და ავიაკომპანიასთან. უნდა დადგინდეს ვინჩადო ნემსების სენდვიჩებში და როგორ აღმოჩნდა ბორტზე. Stambulshi 42 sartulian tsatamjens tsetsxli gaushta khandris lokalizeba mekhandrebma drovlad moakherxes khandris shedegad aravin daagupula art dashaobula shenobashi romsats polatis koshki khuya turkuli elitisa da show biznesis tsnobili tsaromadgelebi tskhovroben. ეს კადრები დღეს სტამბულშია გადაღებული. ქალაქის ცენტრში დილით 42 სართულიანი ცათამბჯენი, სადაც ელიტარული ბინები, ოფისები და მაღაზიებია განლაგებული, ცეცხლსა და კვამლში გაეხვია. ალმოდებული შენობიდან ხალხის ევაკუაცია დროულად მოხდა. ხალხი გაიყვანეს ახლომდებარე შენობებიდანაც. უსაფრთხოების მიზნით ჩაიკეტა მისასვლელი გზები. მთელი შენობა კვამლში იყო გახვეული და სახლში ვერ შევდიოდით, რადგანაც ზემოდან ნანგრევები ცვიოდა. კვამლის გარდა ირგვლივ არაფერი ჩანდა, ქარიკი ცეცხლს ავრცელებდა. წინასწარი ინფორმაციით, ხანძარი კონდიციონერების სისტემის ტექნიკურმა გაუმართაობამ გამოიწვია. ცეცხლი სარდაფში გაჩნდა, დაიწვა ცათამბჯენის ფასადის ერთი ნაწილი. შიგნით კი შენობა არ დაზიანებულა. სახანძრო ბრიგადები ცეცხლს ვერტმფრენებიდან აქრობდნენ. ცეცხლი ქვედა სართულს მოედო და შემდეგ ზედა სართულებზე გავრცელდა. მეხანძრეები ოპერატიულად მოვიდნენ და ხანძარი მალევე ჩააქრეს. მათ 80 წლის ქალბატონსაც უშველეს. ცათამბჯენის მეპატრონე გალათასარაის კლუბის ყოფილი პრეზიდენტი ადნან პოლატია. შენობა 2002 წელს გაიხსნა და მედიის ყურადღების ცენტრში ერთხელ უკვე მოექცა. 2009 წელს პოლატის კოშკში ერთ-ერთი ბიზნესმენის გახმაურებული მკვლელობა მოხდა.
Компания Microsoft ma офисис программис ахали версия гамоушва, რომელიც წინამორბედებისაგან განსხვავებული დიზაინითა და მეტი შესაძლებლობებით გამოირჩევა. Ახალი პროგრამა ნებისმიერი პერსონალური პლანშეტური კომპიუტერისა და სენსორული ეკრანებისთვის არის გათვალისწინებული. Офиси მჭიდროდ დაკავშირებულია სოციალურ ქსელებთან, აღჭურვილია ინტერნეტ ტელეფონით. Ახალი პროგრამის დიზაინი Windows 8-თან არის შეხამებული, რომლის გაყიდვა ოქტომბერში დაიწყება. Სასტელი ვერსიის ჩამოტვირთვა Microsoft-ის ვებგვერდიდან არის შესაძლებელი. Სრული პაკეტი კი 2013 წელს გამოვა. A new version, a new ჩვენ თამამი ნაბიჯი გადავდგით. ახალი მოდერნიზებული ოფისი შეუდარებელი ეფექტურობით გამოირჩევა. ახალი პროგრამა ძალიან მოსახერხებელია როგორც ჩვეულებრივი მომხმარებლისთვის, ასევე ბიზნესმენებისთვის. სერვისი ჯერ კიდევ სრული არ არის და საბოლოო სახეს Windows 8-თან შერწყმის შემდეგ მიიღებს.